გაბრიელ სალოსის ქუჩაზე სპეცოპერაციისას დაზარალებულები ერთჯერად დახმარებას მიიღებენ. დაზარალებულ რვა ოჯახს მერია ფინანსურად დაეხმარება. ამისთვის მერიის სარეზერვო ფონდიდან 17,500 ლარი გამოიღო. ამის შესახებ თბილისის მერიის განცხადებაში აღნიშნული. დახმარებას მეცხრე კორპუსის მესამე სადარბაზოს პირველ მესამე სართულზე და მეორე სადარბაზოს მეორე სართულზე მცხოვრები 35 მოქალაქე მიიღებს. თითოეულ მოქალაქეს ერთჯერადი დახმარების სახით 500 ლარი გადაეცემა.